დღეს ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში შეხვედრა გაუმართეთ იუნკრებთან. საუბრის თემა იყო საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი, მიმდინარეობა, პერსპექტივები, სირთულეები. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დარბაზი და იუნკრები იყვნენ ძალიან აქტიურები და მათ აქვთ აბსოლუტურად სწორი ხედვა და ის კითხვები, რომელიც საზოგადოებას აწუხებს და ვფიქრობ, რომ სამომავლოდ აუცილებელი არის უფრო მეტი ინტენსიური შეხვედრები, როგორც იუნკრებთან, ასევე ზოგადად ყველასთან, ჩვენს მოქალაქეებთან, რომ ეს პროცესი იყოს მყარი, მხარდაჭერა იყოს მყარი, გაცნობიერებული და ამის ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების წვლილი ამ გზაზე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მათ ესმოდეთ, რამდენად მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ თავიანთი ქვეყნისთვის. დღეს ჩვენთან სტუდიონში ყოფილა ქალბატონი ელენე გოცაძე, რომელმაც ლექცია ჩაუგიტარა ევროატლანტიკური ინტეგრაციასთან დაკავშირებით. იუნკერებმა დასვეს ბევრი საინტერესო კითხვა, რაზეც ამოწურავ პასუხები გაქვს ქალბატონმა ელენემ და მოხარული ვიქნებით ეს ლექციები კიდევ ხშირად ჩატარდება ეროვნულ თეატრის აკადემიაში.